მოგესალმებით მეგობრებო. მე გახლავართ ბატონი გაგუჩი და გაგაცნობთ სპორტულ სიახლოებს კომედი ლაუნჯში. აუცილებლად ჩემი თემა იქნება ჩელსი არსენალის მატჩი, რომელიც 4-3 დასრულდა ჩელსის გამარჯვებით. სხვა სიტყვებითაც შეიძლება ვთქვათ, მაგალითად, ჩელსიმ გაანადგურა არსენალი. კიდევ სხვა სიტყვებითაც შეიძლება, მაგრამ მე ასაკი არ მიწყობს ხელს. ძალიან პატარა ვარ ჯერ ამისთვის. ანუ მოკლედ, ჩელსი 4-3-3 ტაქტიკით თამაშობდა, ხოლო არსენალი 3-4-1-2 ტელეფონის ნომრით. ვინც ამ თამაშს გადმოხვევით უყურებს, მინდა გითხრათ, რომ პირდაპირ მეორე ტაიმს უყურეთ. იმიტომ რომ პირველ ტაიმში არაფერი არ მომხდარა. მეორე ტაიმში კი ოლივიე ჟირუმ გახსნა ანგარიში ფრანგული თავით. შემდეგ პედრომ გაიტარა, შემდეგ დუბლი შეასრულა ედენ აზარმა. შემდეგ არსენალის ფეხბურთელმა გაიტარა, მაგრამ პირობითი აზრი არა აქვს, რომ თქვა. იმიტომ რომ ანგარიში თუ დავხედოთ, მართლა არა აქვს პირობითი აზრი. მოკლედ, ამ ტურნირის საუკეთესო ბომბარდირი ოლივიე ჟირუ გახდა 11 გატანილი გოლით. მოკლედ, მე თოფებს, თოფებიც რომ გამოეყენებინათ, მაინც ვერ მოუგებნენ არისტოკრატებს. ბათუმის დინამოს ულოცავ კიდევ ერთ გამარჯვებას. ჩვენ 5-1 ბოლნისი სიონს ვძლიეთ. ძალიან კარგად ვითამაშეთ. მოკლედ, თვალი არ გვეცეს, ღმერთო ხეერიანა დაასრულე. 34 ქულით ბათუმის დინამო პირველ ადგილზეა. მეორე ადგილზე საბურთალოა. არ გეტყვით, რომ წინასწარ ვიცი 5 ქულში. უბრალოდ გეტყვით, ბათუმის დინამო რუსთავთან გამოიმარჯვებს. ხოლო საბურთალო ჩეხურასთან გასვლაზე ნიჩიას ითამაშებს. ასევე გავაგრძელებ ფეხბურთს და გეტყვით, რომ ჩემპიონთა ლიგის ფინალი, რომელსაც მთელი მსოფლიო ელოდება, ლივერპულსა და ტოტენჰემს შორის გამართება. იმედია ძალიან დაძაბული და კარგი შეხვედრა გამოგვივა და ვიხილავთ უამრავ და ბევრ გოლს. ასევე ფინალი ჩატარდება მადრიდში, ატლეტიკო მადრიდის სტადიონზე, სადაც იქნება 77000 მაყურებელი და 10 მეგრელი. ჩვენ ხო იცით, ყველგან ვართ. ლივერპულის თავკაცი იურგენ კლოპი მესამედ გავიდა ჩემპიონთა ლიგის ფინალში. წინა ორ შეხვედრაში მისმა გუნდებმა ვერცხლის მედლები აიღეს. ახლა კი მისი გუნდი ოქროს მედლებს უმიზნებს. იმედია მათ გაუმართლებენ და გამოიმარჯვებენ. მოკლედ, ახლა კი ტოტენჰემის თავარ მოთამაშეს ჰარი კეინს გადავინეთ. როგორც იცით, ის ტრავმირებული იყო, მაგრამ რეფერალურის საავადმყოფოს თავარმა ექიმმა ზურმუხტ ბერიძემ განაცხადა, რომ ის სტაბილურადაა და შეუძლია თამაში. ორივე გუნდი მზადყოფნაშია, ორივე გუნდს ყავს ძირითადი მოთამაშეები ლივერპულსა და ტოტენჰემსაც, ძალიან დაძაბული შეხვედრა იქნება და ძალიან მაგარი შეხვედრა იქნება. მოკლედ, თქვენი მოსაზრება დამიწერეთ კომენტარებში და ვნახოთ, ვინ იქნება მართალი. მეგობრებო, ხვალ ბავშვთათვის დღეა, ვისარგებლებ შემთხვევით და მოვიულოცავ ყველა ბავშვს მიულოცავ ამ ბავშვთათვის დღეს. მე ვისარგებლებ შემთხვევით, წავალ პარკში, შევჭამ ნაყის, დავლევ ლიმონადს, მე მამას გავუვლი, ვიყიდით ლუც და თევს და ჩაუჯდებით ჩემპიონთა ლიგის ფინალს. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ბატონი გაგუჩის რუბრიკა. მომავალ შეხვედრამდე.